დანგრეული სახლი, ძველი ავეჯი და გამთლიანებული საქართველოს რუკა, ასეთია დიმიტრი ხვთისიაშვილის სპექტაკლის „მე დავბრუნდების“ დეკორაცია. აფხაზეთისა და სამაჩაბლოს კონფლიქტის თემას კიდევ ერთი წარმოდგენა მიეძღვნა პრემიერას გუშინ მარჯანიშვილის თეატრმა უმასპინძლა. რეჟისორმა ქვეყნის ტრაგედია ერთი ქართული ოჯახის მაგალითზე ასახა. სპექტაკლი დევნილ ადამიანებზეა, რომლებიც დაკარგულ მხარეში დაბრუნებას განსხვავებულად უყურებენ. სპექტაკლის პარალელურად მარჯანიშვილის თეატრის ფოიეში აფხაზეთში გადაღებული ფოტოებიც გამოიფინა. სპექტაკლი დაიდგა ძალიან სწრაფად. ერთ თვეში. ეს არის დევნილებზე. თავიდან დაიწერა ეს ყარაბაღის პრობლემაზე, ავტორი არის აზერბაიჯანელი, თუმცა როცა გაირკვა რომ ამ თეატრში უნდა დადგმულიყო, თვითონ ავტორმავე ეს ყველაფერი აფხაზეთისა და სამაჩაბლოს კონფლიქტზე გადმოიტანა. მე უფრო დავარქმევდი ორი მეგობრის ისტორია. ესე იგი მეგობარი ერთი, რომელიც არის იდეალისტი და შეპყრობილია იმ იდეით, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე ფიქრობს, როდის დაბრუნდება საკუთარ მიწა-წყალზე და მეორე მეგობარი, რომელმაც ამ იდეაზე ზედმეტი ფიქრით თავი შეწუხება არჩია, რეალობას შეეგუო. გაიმართა ფოტოგამოფენა, რომელშიც მონაწილეობა დევნილთა სამინისტრომ მიიღო. ფოტოგამოფენაზე წარმოდგენილია აფხაზეთში არსებული კულტურული ძეგლების დღევანდელი მდგომარეობა.